გოგოებო, აქ რას აკეთებთ? კალათბურთელებს უყურებთ? დიანა, ეს საშინელებაა. კალათბურთელები საერთოდ აღარ არიან. ხო, თქვენი ბიჭები გაგიჟდნენ. მოიცა რა? გოგოებო, შეხედეთ. არა გოგოებო, ეს დასასრულია. წარმოიდგინეთ, ჩვენი კალათბურთელები უფრო მოდურები გახდნენ, ახლა ლუზერებიც გახდებიან, მერე ბაყაყები და ჩვენ რა გავაკეთოთ, ბანი, რა ვქნათ? მოკლედ, ეს მოდურობა უნდა დამთავრდეს და რაიანიც ამ ყველაფერთან ერთად. ხო, გასაგებია, არანაირი რაიანი, არანაირი მოდურობა. ხო, მაგრამ და მერე ბიჭები დაგვიბრუნდებიან ჩვენ. გოგოებო, იცით რა გავიაზრე? რაიანი აქ არ უნდა იყოს, უნდა გავაგდოთ. გოგოებო, ახლა გაკვეთილი გვაქვს და კარგად უნდა მოვიფიქროთ და გავიაზროთ, როგორ დავიბრუნოთ ჩვენი კალათბურთელები, ჩვენი ჩემპიონები, მამაცი ბიჭები. დიანა, შენს ადგილას რომ ვიყო, რაიანის გაგდებაზე ვიფიქრებდი. კარგი გოგოებო, წავიდეთ გაკვეთილზე. ამას გავუმკლავდებით. ხო.